ხერხი იცის ღმერთმა ადამიანის დაცემისა. ერთი ხერხი ის რომ ნიჰილიზმს, გულაცხვებას, გულარძნილობას დაბადებს შენში საკუთარი თავის მიმართ, სულის მიმართ, როგორც სიცოცხლის მიმართ, როგორც ღვთის კბილების მიმართ, რომ ვინა ვარ, მაიმუნი ვარ, დაფიქრებული, ხორცი ვარ და რა ღმერთი, ის ღმერთი ასულიერება, ადამიანი ვარ, სული ვარ, არადიული, ეს არა, ხორციელი ვარ, ჭამას მაშია ჩემი თავარი დანიშნულება და ბედნიერება, ხორციელ გართობაში და ხორციელ სიამოვნებაში. და შეხედეთ, აი ასეთი სწავლება და ასეთი დამოკიდებულება ადამიანს დასცემს და გაანადგურებს სულიერად. ზუსტად იგივე ემართება ერთს, როდესაც მას ჩააგონებენ. რომ როგორც ერი, ქართველი ერი არის უმაქნისი, უვარგისი, უღმერთო. საერთოდ ერი, როგორც ასეთი ვინ შექმნა, საიდან შეიქმნა. ეს როგორც კამათელი გაგორდება, ისე გაგორდა, როგორც ადამიანი შეიქმნა შემთხვევით, მაიმუნისაგან, რაღაცა შერჩევით, რაღაცით, ნაირად შეიქმნა ადამიანი, ასევე შეიქმნა ერები. ადამიანთა რაღაცა ნათესაური ერთობები. რაფერს წარმოადგენს ეს? ცხოველთა პიროთა რემაა ეს, ღორების კოლტია ეს. და გინდას ქართველები და გინდას სხვები შეიძლება უკეთესები იყვნენ, მაგრამ ქართველები ვართ ღორების კოლტი, გადასაშენებელი. აი ამას ჩაგვაგონებდნენ თუ არა? ჩაგვაგონებდნენ. როდესაც ექსპანსია ყოფილა მტრისა, ხო, ამას ჩაგვაგონებდნენ ქართველებს და გაგვიждდა ზღვარგირში ეს ჩაგონება და მივიღეთ არაბობის დროს. დიდხანს გრძელდებოდა არაბობა და დაკარგა ქართველმა კაცმა ქართული ხასიათი და ბუნება. ზნეობრიობა, სარწმუნოება. როგორ გადაეჩინა ღმერთს თავისი ერი ამ შემთხვევაში, ქართველი ერი ამ შემთხვევაში. პირველ რიგში ღმერთმა იზრუნა სულიერებას და იცით რომ ჭირდა ეს ყველაფერი, მაგრამ მოახერხა ღმერთმა და აი ტაოკლარჯეთში მოხდა ის რაღაცა სამონასტრო ძვრები, ერული სულისკვეთების გაღირება, დამკვიდრება. ხო გახსოვთ? სერაპიონ ზარზმელი, გრიგოლ ხანძთელი და სხვები, ახლა ეს ისინი მათი სახელები არ ხმიანდებოდა, ეს არ იყო თავად, არამედ იქიდან დაიძრა ეს სულიერი აღმავლობის ტალღა და რადგანაც ერთ მხარეზე ძალიან იყო გადახრილი ნიჰილიზმის, ცინიზმის, ეროვნული უღირსების შეგრძნება და შეგონება და შთაგონება, ღმერთმა აღძრა და შთააგონა იოანეს ზოსიმეს და დააწერინა ქებაი და დიდებაი ქართული საერისაი. ასევე მრავალი ნაწარმოები შეიქმნა მაშინ ქართველ გმირთა და ქართველ წმიდანთა წარმომაჩინებელი. რო ჩვენში ეროვნული სულისკვეთება არ ჩამკვდარიყო, საღვთო სულისკვეთება არ ჩამკვდარიყო, არ გარყმილიყო, არამედ წელში გამართულიყო. მაგრამ ამას ახლავს საშიშროება. თუ ერი უწიფარია სულიერად, ან დაპიროვნება თუ უწიფარია სულიერად,
მას ასეთმა შეძახილმა, რომ შენ ღვთის ნაზარდიერი ხარ, შენ ადამიანო მაიმუნისგან კი არა ხარ წარმოშობილი ადამიანი, არამედ ღვთისგან ნაზარდის სული ხარ, მარადიული სული ხარ და შენ თუ მოინდომებ და იხო ღვთისაგან, განხრთობას კი შეიძლება მიიღო. აი ასეთ ამოწოდება შეუმზადებელი სული შეიძლება მეორე მხარეზე გადახაროს და აი მეორე მხარეზე ანუ ამ პატავნების და აი ზედმეტი თავმოწონების თუ საკუთარი უპირატესობის შეგრძნების დამკვიდრებით დაღუპოსული ამაზეა ნათქვამი გინდ მგელ შეუჭამი ვარ და გინდ მგლისფერ ძაღლს ეხლა ხდება იგივე ამბავი 2 საუკუნის განმავლობაში ეროვნული სულიკოების ჩაკვრა და დაყრდნობა მიმდინარეობდა ეხლა სწორედ სამღვდელოებაშიც კი ზოგიერთები ამტკიცებენ რომ საერთოდ გამოვიდა რომ ქართული საქართველოს ეკლესიას კი როგორც აი კანონიკური აი გალობაზე ვლაპარაკო თურმე ქართული გალობა ყოფილა არა კანონიკური და ამტკიცებენ რომ ეს რაღაცა აი მე ახლა ამის სპეციალისტი არა ვარ მაგრამ რომ კითხულობ ამას და რომ ვერ ყვევი ამ ბაბავში აღშფოთება მიყვავს ესე იგი ამ 200 წლიანმა ზეგავლენა ბოროტმა ზეგავლენა ნიჰილიზმმა და ეროვნული ღირსებისადმი ასეთმა ბოროტმა დამოკიდებულება წარმოშვა ქართველოფობია ყველაფერი ქართულისადმი სიძულვილი თვით ქართველებში და ჩვენ დაუნებლიეთ გადავარდით ერთ უკიდურესობაში რომელსაც ქვია ეს უღირსების შექმნა ზედმეტი რომ ჩვენ უღირსები ვართ ჩვენ საერთოდ ინა ვართ ჯობია შევერწყათ რომელიმე დიდერს ან ბერძნები გავხდეთ და იქნება გადავარჩეთ როგორც ბერძნები ან რუსები გავხდეთ და იქნება რუსობით გადავარჩეთ მაგრამ ქართველობა უკვე ეს მაგრამ ეს ერთი უკიდურესობა ეს დაუშვათ მგელი მაგრამ ახლა არის მეორე მხარე აი ქართული აი ჩვენ და სავარჩენა ვარ და ღვთისმშეული ერი ვარ და ღვთისმშობლის წინხვედრი ვარ და აი 64 თურმე თავისთვის უნდა და ეს ქვეყანა ღმერთს და ჩვენაზე და ჩვენთვის გაიმეტა და ჩვენი ენა და შუმერიდან მოდის და ამენაზე არის ყველაფერი და შეხედე ამბატავნება მე ასე ვამბობ ამბატავნება რა არის ამბატავნება არის უპირატესობის შეგრძნება სხვათა მიმართ როგორ არა ვარ რჩეულიერი მაგრამ ისეთი რჩეულიერი ვარ და ისევე ნაზარდი ვარ ღმერთისაგან როგორც აფრიკის რომელიც ქნებას ჯუნგლებში მაცხოვრებელი ხალხი ყველა ენა ღმერთისგან უსაცუთესად არის ნაზარდი და ყველას ღმერთისთვის და ყველა თავისთავი უნდა უყვარდეს და ყველას თავისთავი უყვარს ბუნებრივია ესე იგი ოღონდ იმისი თქმა რომ მე ესე იგი თავის არ შეყვარება როგორც ღვთის ნაზარდის და მოძულება ან და თავის ზედმეტად შეყვარება რომ მე ვარ განსაკუთრებული და თქვენ სხვა ერებო მე ვარ ეს საფრთხელი და თქვენ არაფერს არ წარმოადგენთ ეს არის ბოროტება ორივე დამკვიდრებელი